სამცხეთის რაიონის სოფელი ქანდა ძირითადად ასირიელებით არის დასახლებული. სოფელში 13 ასრული მამის სახელობის ტაძარია, სადაც სახარება არამეულად ქრისტეს ენაზე იქადაგება. მე ღმერთი ვიწამე, როცა მე მივხვდი, რომ ღმერთი არსებობს, მე წავედი მონასტერში და მონასტერში დავიწყე ეკლესიური ცხოვრება. და მონასტერში გავერკვიე რა არის ჟამნები, რა არის ლიტურგია, რა არის აღსარება, რა არის ზიარება. კი, დავდიოდი, მაგრამ მაინც ვერ ბევრ ამეს ვერ ხდებოდა. თქვენ რა გონეთ, ეხლა რამე ვიცი? მე ჩემი შრომით ვცხოვრობ, მუსიკას ვწერ. მოვა უცხოელი იყიდის რომელიღაცა საუნდტრეკისთვის. გავდივარ, გალობ და ამით რაღაც შოულობ და ამით ისე ვაშენებ მონასტერს. აგერ მეორე მონასტერსაც ვაშენებ, სადაც ღმერთის სწავლობით და იმედი მაქვს, რომ ჩემ აი ეს ამიხდება, ეს ჩემი იმედი, რომ ის უკვე მალე აშენდება ის მონასტერი, რომელიც მთაშია. აბა მე ვარ მონაზონი. მონაზმები ისინი არიან, ვინც აი მან ტყეში ცხოვრობენ, მამა, და ვინც მთებში ცხოვრობენ. და რომ მიხვალ და დაინახავ მათ დახეულ კაბებს და რომ შესცქერი მათ თვალებში, რომ მხოლოდ და მხოლოდ სიყვარულს ხედავ და მართლა იმასაც ხედავ, რომ მართლა საქართველოსთვის კი არა, მთელი მსოფლიოსთვის ლოცულობენ. ხო, აი ეს არის მე რა მონაზონი ვარ, მამა, როცა აგერ შენახარ მოსული ტელევიზია, მეორე, მესამე, აგერ მამა გალობს მთელმა მსოფლიომ გაიგო, მე ეს მონაზნობა არ არის მონაზნობა. მონაზონი არის მარტოდ მყოფი. მონაზნის გული ღმერთს უნდა ესაუბრებოდეს მუდმივად. დაიბადა კითხვა, აბა მაშინ რატო აკეთე? იმიტომ რომ მორჩილება მაქვს ესეთი. ქანდაში არის მამათა მონასტერი, რომლის წინამძღვარიც მამა სერაფიმია. ამ ეკლესიაში საქართველოს ისტორიის ახალი ფურცელი გადაიშალა, რადგან 60 ქულო ეკლესიის წიაღში ქრისტეს სახარება არამეულად საქართველოში მხოლოდ ქანდაში აღესრულება. მამა სერაფიმე ქანდის ტაძარში მღვდელმსახურად 2010 წელს დაინიშნა. ტაძარს აქვს სამონასტრო კომპლექსი. ქანდაში მომლოცველები სხვადასხვა ქვეყნიდან ასირიული წირვა-ლოცვის მოსასმენად ჩადიან. გალობა არამეულ ენაზე, რომელმაც ინტერნეტს უცხო დაიპყრო, მამა სერაფიმეს დაწერილია, რომელიც ქართულისა და ასირიულის შერწყმით შეიქმნა. მამა სერაფიმე თავის განვლილ ცხოვრებასა და სირთულეებზე გვიამბობს. ცხოვრობდი ზეგანში მამა სერაფიელთან, ტყეში და დამირეკეს. აიცით როგორი ტელეფონი ქონდა? აკუმულატორზე შეიძლებული ნოკია მისი ბატარეას, აი ასე ვიჭერდით, სადაც ნახევარი ესე ვტენიდით, იმიტომ შუქი ხომ არ დარიყო ტყეში. და მე ერთ დღეს ნახევარ დღეს გვიზლებდა და დამირეკეს და მითხრეს, რომ დედაშენი ძალიან ცუდ მდგომარეობაში არისო. ის დავარდა და იმას მიარ, კინას მიარდა გუნკერტი და დაჟეჟილობა აქვს და უნდა მოხვიდე. რა თქმა უნდა, ოფორი აქტი პირველივე რაც გავაკეთე, ვიფიქრე, რომ ალბათ არ მეუბნებიან სიმართლეს და ბევრად ცუდად არის და დროზე ჩავიცვა ღამე და ფეხითაც ჩავიდოდ. და მამა სელაფიელი უნიჭიერესი პიროვნება. მე არ მახსოვს დამთავრა ის სასულიერო სემინარია თუ არა, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს. ის განათლებულია ღვთისაგან, გესმით, რაც მაგას უფალი აჩვენებს. და მან ერთი პატერიკი მომიღო, რომ ზუსტად ესე მოხდა ერთ-ერთ მონასტერში და ბერი წავიდა მონასტრიდან და გზაში კაცი შეხვდა და უთხრა, სად მიდიხარო? და აგერ დედა მყავსო ცუდათო და მე მისანახავად მივდივარ. და მაშინ გაფწყინდა ეს კაცი და მაშინ მეწავალ შენი ოჯახიდან, რადგან შენ მიდიხარ და ეს იყო ფარველი ანგელოზი ღვთის დაყენებული იმ ოჯახისათვის, რომელმაც ბერმა დატოვა. და მაშინ ბერი დაბრუნდა ისე მონასტერში და მე არ გავადგი ფეხი იმის მიუხედავად, რომ ფიქრობდი შეიძლება აღარც დავინახო დედაჩემ. მაგრამ ნახეთ, ღმერთმა უცებ გამოაკეთა დედაჩემ.
არ არის რთული. როცა მთლიანად ღმერთს მიენდობი. როცა მთლიანად ღმერთს მიენდობი. ღმერთთან ყველაფერი ადვილია. ყველაზე მეტად გამიცდი, რომ ჩემს ცხოვრებაში ბევრი შეცდომაა გაკეთებული. რასაც მე დღეს ვნანო, პირადი შეცდომები. დაწყებული ერისკაცობიდან დამთავრებული არქიმანდრიტობამდე. ის რომ მე ჩემი მშობლები გავამწარე. ამას ვნანო. ის რომ ჩემი და დღეს ემიგრანტია და ლუკმა პურის საშოვნელად ჩავიდა იქ და იქ, ბებია ქალს უვლის რომ თავის შვილს რაღაცა გამოუგზავნოს. ამას ვდარდო. ჩემ შეცდომებს დარდოფ რა. ვდარდოფ რომ უამრავი მეგობარი ჩემი, ხო? ჩემი ჯარის ძმები. ბევრი მათგანი დღეს ცოცხალი არ არის. გონიათ რომ мама серафиმე მხოლოდ და მხოლოდ გალობს და არამეულ ენაზე წირვალოც სატარებს, ეს არ არის ესე. მე ყოველ დღე ხდება დიდი პრობლემები, პოლემიკები, იმიტომ რომ არსებობს ასურელებში სხვადასხვა კონფესიები. არსებობს პოლემიკა, რატო ვარ მე მართმადიდებელი და არა ვარ ასირიოქალდევის ეკლესიის, კათოლიკური ეკლესიის წარმომადგენელი, არა ვარ ასირიული აღმოსავლური ეკლესიის წარმომადგენელი. რატო ხალხს იბირებს მართმადიდებლობისკენ? ეს ხომ ყველაფერი ხდება ამ პრესკონფერენციები ტარდება, კონფერენციები ტარდება, ჩავდივარ საზღვარ გარეთ, იქ ხვდები ასურელებს და ვესაუბრები რატო მართმადიდებლობა და რატო არა სხვა. იმასაც ვიძახი რომ თქვენ ხართ თავისუფალი ადამიანები და თქვენ გაქვთ თქვენი თავისუფალი ნება. უბრალოდ იცოდე რომ დღესღაც ყველა ვაგებთ ღვთის წინაშე. არასტორი არჩევნის გამო ან პოზიციის გამო ან ცხოვრების გამო. თუ თქვენ რა ფიქრობთ, რადგან მე მართმადიდებელი დონს ახური ვარ და ცოდვები მაკლია. შეიძლება ყველაზე მეტი ცოდვილი მე ვიყო, ამას ცუდ ამდაბლობით კი არ ვიძახი, შიგნით ხო ვიცი მე რაც ვარ. და თქვენ რა გონიათ, მომწონს ის რომ აი ხალხი, აი მე მამა სერაფიმეს ისეთი ხმა აქვს, აი ბრივი ანუ ბიჭო, კარგად მღერი ვარ, ეს იმას არ ნიშნავს რომ მე კარგი მოძღვარი ვარ, კარგი ქრისტიანი ვარ. Thank you.